მეგობრებო, მოგესალმებით, ჩემო სიყვარულებო, ჩემო ერთგულო, ჩემო ტკბილო, ჩემო კარგო ხალხო. დღეს ვიმყოფებით ჩვენ ყველაზე მაგარ სპონსორთან, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს საიტი და ძალიან ბევრი მიზეზი აქვს ამას, სტრიმებზეც ვიძახი ხოლმე. დაბადების დღე აქვს დღეს, მიულოცოთ კომენტარებში ტორტი, რავი, შეგიძლიათ 6 საათში ტორტი მოიჭრათ სხვათა შორის, დაჟე მერეც გაგრძელდება, ანუ უფასოდ რაღაცებს გაჩუქებთ საიტი, რადგან 10 წლის დაბადების დღე შეუსრულდა. გილოცავ, გილოცავ, გილოცავ და ასევე მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, რომ გათამაშებები მიმდინარეობს ჩემი პრომოკოდით და M4-ის გამარჯვებული 100 დოლარიანის უკვე გამოვლინდა, მიულოცოთ და ეს ეს რა დააგდო ბიჭო? აა. რომ მიულოცო შეიძლება, ანუ შეურაცხყოფად მიიღოს ეს 100 დოლარი. მოკლედ გილოცავ, დარჩა ორი სკინის გათამაშება Shadow Daggers გამადოპლერი, აგერ ჩემ თავზე ან ქვემოთ ხედავთ, ძალიან ლამაზი სკინის. Flip Knife გამადოპლერი, საჭირო არის 10 დოლარის დეპოზიტი გააკეთოთ Shadow Dagger-ის შემთხვევაში და თუ 15 დოლარს ჩარიცხავთ, Flip Knife გამადოპლერს და Shadow Dagger-ის გათამაშებაში ორივეში გექნება ჩანსი მოგების. ერთხელ თუ ჩარიცხავთ, არა აქვს მაგას მნიშვნელობა, რაც უფრო მეტი დეპოზიტი, ანუ პრომოკოდი შეგიძლიათ ულიმიტოდ გამოიყენოთ ჩემი. დეპოზიტის დროს ეგრევე განხორციელდება თუ არა ტრანზაქცია, შეიძლება ესეთ სურათი მოგივიდეთ და კითხათ, მოიგე რევაზას გათამაშებაში ბიჭო და სკინი ავტომატურად გექნებათ ინვენტორში, ესე და შეძლებთ გატანას. წარმატებებს გისურვებთ ყველას. არ დაგავიწყდეთ, რომ ჩემი პრომოკოდი LCCSGO გაძლევთ უფასო 50 ცენტს და უფასო ქეისების გახსნის საშუალებას დეპოზიტის გარეშე და ასევე დეპოზიტის დროს 10%-ს უმატებს თქვენ თანხას, ანუ დანამატია 10%-იანი საუკეთესო პრომოკოდი მთელ ამიერკავკასიაში. დღეს გვაქვს 23000 დოლარი, 30000 დოლარი არის ჩემი მიზანი, იმიტომ რომ მინდა რომ წყნარად ლამაზად, რადგან 10 წლის დაბადების დღე აქვს, საიტი გავაკოტრო. ეს პრინცი უცებ წამოვიღოთ სახლში. ეს ჯესტერ მოუდი ხალხო ნიშნავს, რო იცოდეთ, ანუ რო არ გეგონოთ რაღაცა, რო ანუ ყველა სკინს რაც დევს, ერთი და იგივე პროცენტულობა აქვს. და ეხა პროცენტულობით ხახაში მიდებს. კი, კარგად იყავი, ამას 10x-ზე გავუშვებ, რომელიც არ დაждდება, კი ბატონო. და 22000 დოლარი დაგვრჩა საიტზე და გლოვების კეისში აი ეს რო დავაგდოთ ღირს 21000 დოლარი ხალხო, ამას უყურეთ. აი ეს რო დავაგდოთ Factory New 21000 დოლარი ღირს, წარმოიდგინეთ. აი ეს რო გაგვივარდეს, ერთნაირი პროცენტულობა აქვს, ჩვეულებრივად შეიძლება დავარდეს. უბრალოდ ეს არის საჭირო რო გააკეთო ვიდეოში. ეგ არის 21000 დოლარი ჯიბეშია. ვაიმე, ეს რა ღირს? 1300 მაინც ღირდა, ეგ თხოვ. არა, ბათლს ქარედი იყო. თხოვ. კაი, გლოვების კეისი ჯერჯერობით ატრაკებს, არა უშავს. გთხოვ. გთხოვ, იმპერიალზე მაინც გადადი, რა ღირს ეს? 2600 ღირს, ფაქტორ ნიუ. არა, დაგვიგდო რა კონდიშენი იყო, მინიმალ ვეარ. კობალტიც არ არის ცუდი, 640 დოლარი ღირს ყველაზე კაი ვარიანტში. მაგრამ ნუ კაი ხელთათმანებია. ნუ ჯერჯერობით ხახაში გვაძლევს. კრიმსონ კიმონოს დააგდებ თუ გაგინო დედის პროჭი. კაი, აბა ესე ვცადოთ. გთხოვ. კარგი. არ უნდა, ნუ უნდა. Driver gloves-ი 2x 7000 დოლარი. გთხოვ. არა რა, არა, რატო პროჭობ ესე დღეს? კარგი, ჰოვლი რო ვცადოთ 1200 დოლარად. 19000 დოლარი დავა. კაი, სანსეტი კაი დიგლი არის, 5x, რომელსაც არ დასვამს, რა თქმა უნდა. ბიჭო, აი, ჩემ ბრალიც არ არის ხალხო, ეხლა ხო უყურებთ, აი, არ მიმართლებს, ანუ მაგ დღეები რომ ანუ უბრალოდ არ დამიგდებს საიტი რა. კაი, ბოლომდე ვაწვები და აპგრეიდებს მივაწვები მერე. გთხოვ, ერთი ჰოვლი და ბედნიერება. კაი ბიჭო რა. ო, ჰოლი, ჰოლი, ჰოლი! ფაქტორი გთხოვ. ა! არა. კაი, იყოს რაც არის. ერთი ჰოლიც? კაი, აი ეგ უკვე სერიოზული ყუმარი მიდის. რამდენი? კარგი. გთხოვ. ჰოლი. რუბიზე მაინც გადადი. შენი დედულ, შენი ტორმოზები. 5x. გთხოვ. არ დაждდა. სადღაც უნდა გაგვივარდეს ყარაულის თოფივით. გთხოვ. 10x. აი ეს თუ დაждდა ხალხო პიზდეცია. არ დაждდა. გავურისკო? ესე როც ჩავდო ეს და ეს რო ჩავდო 5x-ზე. გთხოვ. კაი, რანაირად დატრიალდი შეჩი. ნახე სად გაჩერდება. კაროჩე. აი გემუდარები ეს ბიჭო. აი შენ ბიჭო შიქ ხო არა გაქვს ძმა? შენ დედას მოვტყნავ მე. ვერ მოვტყნავ. აიმე. კაი შანსი გვაქვს, მიდი. გრაფიტი ნორმალია. გთხოვ. ერთ ცალი რო გავხსნა. არ მოკვდის. აი, თუ გიყვარვარ, ოდნავ მაინც. შენ გენაცვალე მე კუტუ ყბერებში. 14000 დოლარი ცოტა ავწიეთ. 30000 დოლარი არის ჩვენი მიზანი. გთხოვ, გემსტოუნი დაბუსტული. ნუ ეხა აქ შანსი არა გვაქვს რომ კაიდანა დავაგდოთ. იასნი იყო ეს ყველაფერი 10x. გარდასვლა. გთხოვ. კარგი გოგო. გთხოვ 5x-ზე დამისვი ეს, 5x-ზე. კაი, დაბადების დღის ის რო გავხსნათ golden ოხ ჩემი. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ასევე პირად სვაპი, რომელიც ჩვენი ერთგული სპონსორი გახლავთ ასევე, მიიღებთ 35%-იან დანამატს პირველი ტრეიდის დროს, ასევე ძალიან ბევრი ბენეფიტები არის, უფასოდაც გშუქნით 10 დოლარამდე, შეგიძლიათ აიღოთ ჩვეულებრივად, შეგიძლიათ გამოიყენოთ, ძალიან სანდო საიტი არის და არ დაგავიწყდეთ პრომოკოდის გამოყენება პირად სვაპზე, ჩემი ერთადერთი და განუმეორებელის LC CS GOC, შეგიძლიათ აი ეგ ჩაწეროთ და გამოიყენოთ. ოხ, ჩემი დრაგოლორი შეიძლება დავაგდოთ. მიდი აბა ძმა, 17000 დოლარიანი. ესეც არ არის ცუდი ოჯახიშვილი 10x-ზე თუ დასვა რაღაცა ადამიანს დავემგვანები. კარგი, დაბადების დღის ქეისები, მინდა რომ საიც ესე მივულოცო 6000 დოლარის სპინი ერთი, რომელშიც ჩავიჯვით. გადადი გთხოვ და გამოვკვლევდები. ვაიმე კალაშა დააგდო და ეხა შეიძლება პიზდეცი მოხდეს. ვაიმე 24000-იანი კარამბიტი ტევს გთხოვ, გთხოვ. ბოზო. რა? What? ეხა შევამჩნიებ რატო? რატო ღირს ეს 20? აა, ესეც ხდება ხოლმე? დაბადების დღეს გილოცავ CS:GO skins, უღრმესი მადლობა. ეს შევინახოთ რა, პოხუი რა. იყოს რა. ესეც გავხსნათ. 313356, კი ბატონო, და აპგრეიდში თქვენ სახელზე ხალხო. ეს არ იყო თქვენ სახელზე. კარგი. ერთი ჰოვლი და შეთი. მიდი ჰოვლი შეთი გამიკეთე. გაჩერდი გთხოვ. აა, ესეთი ბოზი ხარ ხანდახან. კარგი, არ არის პრობლემა. აჰა, შებოზო. გამოიღე, შეახვარო. გაჩერდა, არ გამოუკლევდე. ესეც ინვენტორში დავიტოვოთ. აი, სულ ჩვენ ფულზე ვართ უკვე და ეხლა სუფთაზე ვთამაშობთ. რამდენი გვაქვს? ძესი ტიში დოლარი. კარგი, არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა. ეს ხელთათმანები რა კაი ოჯახიშვილი ყოფილა. ოპ, ნახუი. 38000 დოლარი როგორ მიდევ ჭიმეში. Fire Serpent-ი 2x-ზე უცებ Glock Fade-ი წამოვიღოთ ოჯახში. კარგი გოგო ხარ. მიდი, მიდი, ესეც წამოვიღოთ ოჯახში. კარგი გოგო ხარ. მოდი, მოდი, ესე წამოვიღოთ ოჯახში 5x-ზე. არა. ცუდი გოგო ხარ. ესეც რო, აი, 10x-ზე. არა, ძალიან თავზე გავიჯვი ხო მე მგონი უნდა გავჩერდე? ჰიდრა გთხოვ. შენი დედა შევეცი, 1 და 5 არ დამისვა. გთხოვ. კარგი გოგო ხარ. 10x. კაი, 38, არა, მაიცა. ბოლოს ეს მუღამის პუნქტი მაქვს უკვე რა, მათი. კაი, ორი წამი ხალხო, 10x სანამ არ დავსვამ არ ვამთავრებ. მოიცეთ ორი წამი. არა, ნებისმიერი რამე. 10, ლიჟბი 10x იყოს. არ გავაფრინო ეხა. აა, ესე გავაკეთე, ყველაზე კაი რაღაც დავაგდე, დავაი. რა მოხდა? დავსვი? ნებისმიერი 10x დაჯექი. შემეშვი. უახ, ჩემ. ეგ არის, სო, ჩემი გავისწორე. 38985 დოლარი. ხალხო, პრომოკოდი არ დაგავიწყდეთ LCCSGO და მომავალ ვიდეომდე. ესე უნდა ისწავლოთ რა. ჩაუყარე, ჩაუარა, ამოუარე. პაკა.